ჯერ ეს არის სრული საიტი საწყობა გაკვეთილი ნომერი 8. ამ ვიდეოში შევაწყოთ PC-ის გვერდი და ცალკე ქვემენიუ PC-ისთვის, რადგან კომპიუტერისთვის ასევე გვაქვს მთავარ გვერდზე ნაწილებიც. აი ეს ნაწილები და მენიუში ჩავსვათ ფრებილები, ანუ სრულად აწყობილი კომპიუტერები და ცალკეული ნაწილები სხვადასხვა ადგილას. ხოლო როდესაც უკვე JavaScript-ში გავიულით array-ის სწავლას, მე უკვე შეგვიძლია slideshow-ს აწყობაც. Და უკვე იმ გაკვეთილის დაბოსვის შემდეგ ამ საიტზე უკვე შევძლებთ ამ გვერდზე კონდეს slideshow სურათების. ამისთვის უკვე ჩავყარე სურათებში რაღაც რამოდენიმე slide-ი და როცა დრომო ამ ყველაფერს გამოვიყენებთ. ეხლა დავიწყოთ პირველ რიგში მენიუს აწყობა, ქვემენიუს აწყობა უფრო სწორად. გადავიდეთ PC-ზე. Და ძიან დავიწყოთ. Menu. ამ მენიუს რა ვაწყობთ? შეგვიძლია ეს PC გადავიტანოთ ცალკე პაპკაში. Ჩავაგდოთ აქ. და PC-ს დავაწყოთ index.html. რადგან index.html არის სტანდარტული სახელი, რომელსაც სერვერი ავტომატურად აღიქვას. და ახალ პაპკას როცა ვქნით, უმჯობესია მთავარ გვერდს ეს ერქვას, რადგან საიტი პირველ რიგში ამას ეძებს. გადავარქვათ სახელები ყველა გვერდზე. ახლიდან გავხსნიერებ ამას HTML-ში. Так, PC-ის მაგერ წერთ index.html-ს. რადგან ეს index.html-ი იგივე პაპკაში არ არის, რომელშიც PC გვაქვს ეს ინდექსი. აქეთ ამ პაპკე ჩვენ პაპიდან გამოვიდეთ ჯერ, ანუ ორწერტილი და დახრილი ხაზით უკან გამოვა და მთავარი გვერდის index.html-ზე გადავა. ასევე უნდა დავაკოპიროთ ეს და თითოეულ მენიუზე დავუწეროთ წინ, რადგან ეს HTML ფაილები არ გვაქვს ამ პაპკაში. შეიძლება მხოლოდ ეს გვაქვს ამ პაპკაში, მაგრამ თითოეულ HTML გვერდს ავაწყობთ და მივუწევთ აქ სახელებს. ნახოთ როგორია ხა. მაღლა არის ეს გვჭირდება ეს მენიუ რო იყოს აბსოლუტი, რადგან ამ უჯრაში ჩაჯდეს ლუჩი. ან დავიწყოთ უკვე მუშაობა PC-ზე. ეხა PC.html გვაქვს გახსნილი, მაგრამ index.html დავაწყოთ. ეს გავთიშოთ, ახლიდან გავხსნე. დავხსნათ index.html-ი და როგორც ხედავთ, არაფერი CSS არ არის დარეგულირებული, რადგან CSS-ზე არ მიუთითებთ უკან გამოსულა პაპკიდან. ამ კოდის გამო ეს ეძებს PC პაპკაში CSS პაპკას და შემდეგ ამ პაპკაში styles. რადგან ეს არ გვაქვს აქ, რა თქმა უნდა CSS ვერც დაინახავს, ამიტომ აქაც უკან უნდა გამოვიდეთ, რომ CSS-ით დაინახოს. ახლა გასწორდა. და სურათებიც ახლა უნდა მიუთითოთ იგივენაირად. იოთა. ახლა დაგვჭირდა ეს დასარეგულირებელი, როგორც აღვნიშნე, იგივენაირად გვჭირდება ამისი აბსოლუტურად გადაკეთება. მოვნიშნოთ submenu. ჩავუდან დაბლა. ლისტებს მოაცილოთ.
ტექსტის დეკორაციას. რაც ხაზებს გავუკრობს, ფერი იყოს თეთრი. Padding-ის მაგერ ჯერ background color-ი მეუწევთ ფონის ფერი. Мёртвот inline блоки. Так გავუზარდოთ სიგანდა სიმაღლე. Margin-იც დავამატოთ. Ucurabı çoğu dakika o kabuz ardıt. Herhalde zogi silko karga tarat evo. Okey tesiye. Daha oku peri şey uçalt. Şahı sen geri basma oku. Dugu. Ya periyor şut. Hover istiyoruz. Postan M2. Sıkalım bu kod kedi. Sıkalım. კეთესი. და მოხს გადატარებისას მარცხნივ ხაზი ემატებოდეს, როგორც აქ არის. Menü მზადდება ასე თუ ისე. Ეხლა აქ უბრალოდ სურათი ჩავსვათ, რომ თორცე ჩინოვისთვის PC-ებზე რო გადადიან, გამოჩნდეს რა შეიძლება ეს გვერდი. Submenu-ს ქვემოთ ჩავსვათ უბრალოდ ახალი დივიზია. Radgan papkaşı ölçe sulcer ufalma da onu izet. Şemdek şöyle surat evis papkaşı. Şemdek slider. Slider. Nahut. Ukanga movedit, şevedit img. Ve slides, slider. Slides, onda yok, sliders mi oluyor? Evada. Fotu zalen dedi, anda o regular atışat. Absolutely, what's it?
უნდა ჩამოწეთ მარცხნივ გამოძიოთ. Atakşı çavuşatız. Daha da sürüsüz iki ve suratı çavuşatırız. Gaxtan da suratı. Bakalım atakşı ise tut çavuş. Telefonu da uçan kurut. Ese tut autoyuk atakş. Tu suratı daha klik eben. Saiti bir tabi redirect kabuk etip sim suratı. Amitom ahal tapşırı gayıksın. Sak çavuşatırız. Target. Blank. Da gaxsnis axal tabs marchxniu chamovalagot kidev ramodenve surati. Da titulis miutet ID. An esen chavsvat tsalke diviziashi. Radgan adula chezol titulis da regulireba. Yevadan. Esta va regulirot. Ola ona kadar muydant. Marjinim, magla ve daha batar vat. Çer müttet akve HTML'ci sigane evi rayos naklebi. Trove bit samasta u trove tam nakut. Simagla evi müttet. Radgan efti fotoğraf şovdeba rezolüsiyete. Absolutely mute it, radgan. Es foto da ignoren. Da kvamot ari uqnen. Adula davaregulebs upro mas pozitsias. Ხუთას პიქსელი მეტო მეუთითე რომ ზემო და ქვემო ჩამოიშალოს და ახლა მთლიანი უჯრა შეგვიძლია დავარეგულოთ მარჯვნივ გადავიდეთ სურათის. მარჯვნი ტოპ მაღლა ადგილის გაზდა, მაგრამ მინუს ციფრებს თუ დავწერთ მაღლა აიდას უფრო, ანუ ადგილს მოაკლებს მაღლა უფრო. მაღლა ავიდა და ახლა მარჯვნივ უნდა გადმოვიდეთ. Fotoğrafı kidev şevamtsirot da ertmanet şoris marjini gauzardot. Ama marjini gücürdeba titol atakze. Ano egenime onu işlet. Small images takım edip var. Şimdi copy atak evze muşu ofteyha.
და ერთმანეთში შორის 5 პიქსელი იქნება დაშორება. არ გამოვიდა, ანუ ჯობია სურათებზე მივუთოთ მაშინ. ეგ მაინც უნდა გამოვიდეს. ოკეი, ბატონო, სურათებზე დაშორდა. Merjin. Çoda gavuzarız ro amis simaglı gaxtes sameve surati. Çoda gavuzarız da mağla uçuyot. Radgan double kiyem tıxo, magra mağla arem tıxo. Ესენ ცოტა გამჭვირვალე გავხადოთ ეხლა და მაუსის გადატარებისას თავის ოპასიტი დავაბრუნოთ 100%-ზე. გამჭვირვალეა და მაუსის გადატარებისას ან ჰოვერის დროს ოპასიტი დავაბრუნოთ 1-ს. Bu da gerçekten video. Hoşçakalın, moyu çantı video da gamı çarptı arke. Da, momoğal şey